მოგესალმებით, დღეს შემოგთავაზებთ ძალიან ადვილი კექსის რეცეპტს. Თუ გაქვთ ორი გადამწიფებული ბანანი, ნაუცბადევადაც კი შეგიძლიათ გამოაცხოთ ეს კექსი არის ძალიან ძალიან ადვილი. Გამოვიყენებთ უმნიშვნელო ინგრედიენტებს. დაგჭირდება 280 გრამი ფქვილი, 150 გრამი შაქარი, 60 მილილიტრი ზეთი, 1 ჩაის კოვსი გამაფხვიერებელი და 1/2 ჩაის კოვსი სოდა, ცოტა მარილი, 1 კვერცხი და რა თქმა უნდა 2 მწიფე ბანანი. ბანანს მოვათავსებთ თასში და ჩანგლის დახმარებით დავჭლეტავთ. Კარგად გავაერთიანოთ. Bananas მოვაწუროთ 1/2 ლიმონის წვენი არომატისთვის. დავამატოთ 1 ცალი კვერცხი და ხელით გადავურიოთ. Მიქსერი არ გამოიყენოთ და გათქვეფა არ არის საჭირო. Ვამატებთ ცოტა მარილს. Დავამატოთ შაქარი და გავაგრძელოთ ხელით გადარევა. Ვამატებ 60 მილილიტრ ზეთს. Ეს არის 6 სუფრის კოვსი. Აქვე დავამატოთ ვანილი უკეთესი არომატისთვის. Ბევრი თქვეფა და გადარევა არ არის საჭირო, უბრალოდ უნდა ერთმანეთში კარგად გადავურიოთ. გავაერთიანოთ. დავაცრათ ფქვილი. ფქვილი ავიღოთ უმაღლესი ხარისხისა. დავამატოთ 1 ჩაის კოვსი გამაფხვიერებელი. Თუ ფქვილის იმედი არ აქვს, გამაფხვიერებელი დაამატეთ ცოტა მეტი. Აქვე ვამატებთ ჩაის კოვზის წვერით სოდასაც. Და ეს ყველაფერი დავაცრათ მასას. Და ამოვურიოთ, არ გავთქვიფოთ, აი ესე ამოვურიოთ. Ფქვილს ვაცრით პორციებად. Ფქვილად ამოვურიოთ, უკვე გადავურიოთ ხის ან სილიკონის კოვზით, უფრო უკეთესად ერევა. Უნდა დავწუნდეთ, რომ შრალი ფქვილი არ დარჩა და კარგად გადაერია მასას. Უნდა მივიღოთ ასეთი კონსისტენციის ცომი. Არ უნდა იყოს თხელი და კარგად უნდა იყოს ერთმანეთში შერეული. Თუმცა მიქსერით გათქვეფა არ არის რეკომენდირებული. აი ასეთ ფორმაში. ეს ფორმა არის სიმართლეობრივად არ გამიზნულია, მაგრამ ეხლა გაგიზომა. ჩემი ფორმის სიდიდე არის 21 სანტიმეტრი 11 სანტიმეტრზე. Ცოტა მოზრდილ ფორმაშიც შეიძლება გამოცხობა. ფორმას მოუსვათ ფუნჯით ზეთი. Შეგიძლიათ გამოაცხოთ ნებისმიერ კექსის ფორმაში. Მე გამოვიყენებ ამ ახალ ფორმას. Თან დავტესტავ როგორი ფორმაა, როგორ ცხვება. კექსის ფორმას დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ კარგი კექსი გამოგივიდეთ. ფორმა უნდა აცხობდეს კარგ კექსებს. მოვაყარებ ფქვილი და ასეთი მოძრაობით გადავანაწილე მთელ ფორმაზე, რომ ფქვილი ყველგან მოეცხოს. ზედმეტი ფქვილი გადმოფერთხე და რაც ის მიიკრა, ის ფქვილი საკმარისია. ჩავასხათ კექსის ცომი. ვიდეოში ყოველთვის დააკვირდით ცომის სისქეს. ყოველთვის ეს უპირატესობა აქვს ვიდეოს, რომ ნახოთ რამ სისქე ცომია. ცომი უნდა შევავსოთ ფორმის 2/3 ნაწილში. უნდა დავუტოვოთ ცომს ასაფუებელი ადგილიც. შევდგა წინასწარ გახურებულ ღუმელში 160 გრადუსზე და ვაცხობთ 30 წუთიდან 40 წუთამდე.
20 წუთის გასვლის მერე გავსინჯოთ ჩხირზე, ჩხირი უნდა ამოვიდეს მშრალი და რამდენად გახურებულია ღუმელი, მივხვდებით ამას. Ძალიან გახურებულ ღუმელში უცებ გამოცხობაც არ არის სასურველი, ჯობია საშუალო ტემპერატურაზე უფრო მეტი ხანს წვებოდეს, დაახლოებით 35-40 წუთი, რომ კარგად გამოშრეს შიგნითაც. Კარგად უნდა შეწითლდეს და უნდა გავსინძოთ ჩხირით, ჩხირი უნდა ამოვიდეს მშრალი და ჩვენი კექსი მზად არის. Მე ჩავაქრე ღუმელი, კარები ოდნავ გავხსენი და ასე დავტოვე, ცოტა რომ შეგრილებულიყო და თუ რამე დარჩენილია შიგნით, გამოსაშრობი გამომშრალიყო. Რადგან ჩემი ფორმა არის ახალი და არა ვარ დარწმუნებული როგორ აცხობს. 15 წუთის მერე გადმოვდგი კექსი, გამოვიდა აი ასეთი სასწაული. Ძალიან ცხელის ამოღება ფორმიდან არ არის რეკომენდირებული, ამიტომ ცოტა უნდა შეგრილდეს, მაგრამ არც მთლიანად არ უნდა გავაციოთ ფორმაში. თბილივე უნდა ამოვიღოთ ფორმიდან და უმჯობესია გავაციოთ სეტკაზე. Უკვე გაციებულ კექს მოვაყარე შაქრის ფხვნილი, შეგიძლიათ მოასხათ გამდნარი შოკოლადიც. Ეხლა კი დავჭრათ და დავაგემოვნოთ. Გამოვიდა აი ესეთი ძალიან ფაფუკი და არომატული კექსი. Ამავდროულად არის ნოტიოც ბანანის დამსახურებით. მართლაც სასწაული რეცეპტია და ასეთი მარტივი რეცეპტი არ მეგულება. Თქვენ თუ მოგეწონათ ჩემსავით ეს რეცეპტი, დაგვილაიქეთ, ასევე გააზიარეთ, რომ თქვენმა მეგობრებმაც ნახონ. დაგვიკომენტარეთ, რომ გამოვიტანოთ აზრი, რამდენად მოგეწონათ და როგორი ვიდეოები გაგიზიაროთ, ეს ჩვენ ძალიან გვეხმარება თქვენი კომენტარებით და ლაიქებით. აქვე გეტყვით, რომ საუკეთესო პასკის რეცეპტი გვაქვს თქვენთვის უკვე მომზადებული და ამ დღეებში გაგიზიარებთ. მე კი თქვენ ახლა დაგემშვიდობებით, დაგიბრუნდებით ახალი რეცეპტებით, მანამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებთ. შეხვედრამდე.